8 ჯერ 8 დავუშვათ. 3-ს დამატებული 3 გამოდის 6 და დარჩენილ თითებს ვამრავლებთ ერთმანეთზე. 2 ჯერ 2 არის 4. გამოვიდა 64. შემდეგ 9 ჯერ 8 დავუშვათ. 9, აი თუ ხედავთ, იმედია ჩანს. 9 და აქ გვაქვს 8. 4-ს დამატებული 3 არის 7, დარჩენილი თითები უნდა გავამრავლოთ ერთმანეთზე და 2 ჯერ 1 არის 2, გამოვიდა 72. შემდეგ 7 ჯერ 8. 7 გვაქვს აქ, 8 გვაქვს აქ. 2-ს დამატებული 3 არის 5, დარჩენილ თითებს ვამრავლებთ ერთმანეთზე, 3 ჯერ 2 არის 6. გამოვიდა 56. მიხვდი? არა. არა უშავს. რთული იყო შენთვის? ძალიან. ხუთამდე ვიცით ზეპირად და ძალიან მარტივია გამრავლება. შემდეგ 6 7 8 9 10, 6 7 8 9 10. ამას წარმოვიდგენთ, რა თქმა უნდა, ყველა თითებზე არ დავიხატავთ და ვაკეთებთ შემდეგნაირად.